მე ვარ ლევან შანიშიაშვილი. დღეს CEE-ში ვაკეთებთ მცენარეების მუსიკასთან დაკავშირებულ ლექცია, ვორქშოპ, პრეზენტაციას, შეიძლება ესე ითქვას და ცოტა მოდულარულ სინთეზზე და მუსიკაზე ვილაპარაკებთ. ზოგადად რამდენიმე წელია ამით ვარ დაკავებული, ვგულისხმობ მცენარეებისგან იმპულსების თარგმნით და ამის შედეგად მუსიკის შექმნით. და ვორქშოპზე თუ ლექციაზე დამსწრეებს სავარაუდო მოლოდინი შეიძლება ქონდეთ იმის, რომ გაიგონ ზოგადად როგორ ხდება მცენარეების იმპულსების თარგმნა აუდიო სიხშირეებში, აუდიო სიგნალებში, როგორ შეიძლება მერე მუსიკის წარმოება შექმნა ამ ყველაფრით, ან რაში შეიძლება რომ გამოიყენებოდეს კიდე. ვორქშოპზე ვსაუბრობთ კონკრეტულ დივაისებზე, რითი შეგვიძლია რომ მივიღოთ მცენარეების მუსიკა, მცენარეებისგან იმპულსები და მერე მუსიკა და ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორ ვაკეთებ მე მუსიკას და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ამით ჩემი აზრით ვაძლევ ხოლმე საშუალებას, რომ წარმოიდგინონ მე თუ შემიძლია, ესე იგი მათაც შეუძლიათ ნებისმიერი სახის მუსიკის შექმნა შეიძლება მცენარის იმპულსისგან. და მცენარე უნდა წარმოვიდგინოთ როგორც მთავარ როლში, ან მთავარი ინსტრუმენტალისტი, ან მთავარი კომპოზიტორი, ასე ვთქვათ, და ჩვენი თავები ცოტა ადამიანები დირიჟორები. საერთო ჯამში ეს არის ლექცია, ვორქშოპი მცენარეების, ანუ ბუნების, ადამიანის და ტექნოლოგიის გადაკვეთაზე. რა შეგვიძლია რომ მივიღოთ ამა თუ იმ კომბინაციით და რა თქმა უნდა მერე უკვე აღმოჩენების და გაფართოების სპექტრი ძალიან დიდი აქვს ამ ყველაფერს, დამოკიდებულია უკვე ჩვენ შემოქმედებითობაზე, ჩვენს სურვილებზე, ჩვენს ადგილმდებარეობაზე, ცოდნაზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ.